მოგესალმებით, დედაქალაქის დროით 17 საათია. პირველი სამედიცინო რადიოს ეთერშია საავტორო გადაცემა ბიორეგულაციური მედიცინა. დღეიდან ყოველ სამშაბათს გადაცემას მე, პროფესორი ნათლა ბასიშვილი წარუძღვები. დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ ბიორეგულაციური მედიცინის ისტორიაზე. ამ თემასთან დაკავშირებით სტუდიაში სტუმრად ყავს ბატონი თენგიზ ტერუნაშვილი, პედაგოგიური მეცნიერებათა დოქტორი, რომელსაც ძალიან დიდი დამსახურება აქვს საქართველოში ამ მედიცინის წარმატებული წინსვლისათვის. აკადემიური მედიცინის მეთოდების, კერძოდ მთელი რიგი პრეპარატების, ქრონიკული დაავადებების მკურნალობაში გარკვეული ეფექტურობის გარდა ის, რომ მათ შეუძლიათ ჰქონდეთ გვერდითი ეფექტები და ამავე დროს მათი მოხმარება დიდხან არ შეიძლება, ყოველთვის ბადებს და სურვილს შექმნილიყო ისეთი წამლების არსენალი, ან ისეთი მიმართულებები, რომლებიც შეძლებდნენ ქრონიკული პათოლოგიების მკურნალობას. რა არის ჯანმრთელობა? ეს არის ადამიანის სრული ფიზიკური, ფსიქიკური და სოციალური კეთილდღეობა. შეკითხვაზე რა აკეთებს მედიცინა ამისათვის? პირველი, ეს არის თავიდან ავიციულო დაავადებები და ეს არის პრევენციული მედიცინა. მისი განვითარება უცხო შემთხვევაში მკურნალობა უნდა ჩავატარდეს და ეს არის სამკურნალო მედიცინა. ხოლო როდესაც განუკურნებელია დაავადებები, ჩვენ ვცდილობთ ადამიანმა მიაღწიოს სიცოცხლის ხარისხის გაუმჯობესებას, რასაც პალიატიური მედიცინა ეწოდება. მედიცინის ეს დარგი, რასაც ბიორეგულაციური მედიცინა ქვია, ბევრად არის დამოკიდებული გერმანელი მეცნიერის რეკევეკის შრომებზე, რომელმაც ფიზიოლოგიური რეგულაციური მედიცინისათვის შექმნა პრეპარატების კონცეფცია, რომელიც ითვალისწინებს ძირითად 4 პრობლემას, რომელსაც ადამიანი აწყდება მკურნალობის და პათოლოგიის პროცესში. ეს არის რა ხდება გაანალიზება იმისი, რა ხდება ორგანიზმში პათოლოგიის დროს. მან ჩათვალა, რომ პირველ რიგში უდიდესი მნიშვნელობა აქვს გარკვეული სისტემების ბალანსის აღდგენას. ესე იგი, შევძლებთ თუ არა ჩვენი საკუთარი ბიოლოგიური რეგულაციური მექანიზმების მოყვანას წყობში, რომ მან თვითონ მოახდინოს დაავადების თავიდან აცილება. და ამ თვალსაზრისით შეიქმნა პრეპარატების ჯგუფი, რომელიც აწარმოებს ნეიროგენულ, ენდოკრინულ და იმუნურ სისტემების ბალანსის აღდგენას. აღმოჩნდა, რომ ორგანიზმის მთლიანად, მთელი ჩვენი ორგანიზმის მუშაობა ბევრად არის დამოკიდებული ფსიქოლოგიურ, ნეიროგენულ და ენდოკრინულ იმუნურ სისტემაზე. სწორედ ამ სისტემის მექანიზმების ამუშავებას მცირე დოზების პრეპარატების საშუალებით ცდილობს ეს მედიცინა და სხვათა შორის ძალიან დიდი წარმატებით. მეორე, რეკევეკის აზრით და ენდერლაინის აზრით, ადამიანის უჯრედებს შორის გარკვეული ტოქსინების დაგროვება არის დაავადების ერთ-ერთი სერიოზული და თუ წამყვანი არა მიზეზი. და სწორედ ამ ტოქსინების გამოდევნას მიუძღვა მან თავის შრომები და შექმნა ისეთი მიმართულება, რომელსაც ქვია ჰემოტოქსიკოლოგია. ჰემოტოქსიკოლოგიის სწორედ შედის ალტერნატიულ მედიცინაშიც, იმ მედიცინაში, რომელსაც ბიორეგულაციური მედიცინაც წარმოადგენს და ბიორეგულაციური მედიცინა სარგებლობს ჰემოტოქსიკოლოგიური მეთოდოლოგიით. გარდა ამისა, რასაკვირველია, ეს დარგი ცდილობს ფიზიოლოგიური რეგულაციური მედიცინა ებრძოლოს სიმპტომებსაც. და ამ სიმპტომების მკურნალობა დაკავშირებულია სპეციფიური პრეპარატების ხმარებასთან, რომელიც გარკვეულად არის როგორც ალოპათიური, ანუ კლასიკური მედიცინიდან აღებული გორმონები, ციტოკინები, ის ნივთიერებები, რომლებიც განაპირობებენ ბიოლოგიურად ჩვენს არსებობას, ჩვენ ფიზიოლოგიას და ჩვენ ჯანმრთელობას.
ამ მედიცინის ერთ-ერთი დამსახურება ის არის, რომ ის თვლის, რომ აუცილებელია უჯრედებისათვის მიეცეს აი საშუალება იმისი, რომ ამ უჯრედებზე იმუშაონ იმ ნივთიერებებმა, რომელსაც წამლების სახით, ეს არის ბუნებრივი ნივთიერებები, რომლებიც ჩვენ ორგანიზმში გამომუშავდებიან და რომ მათ შეუძლიათ ორგანიზმის ბიოლოგიური, ფიზიოლოგიური წონასწორობის აღდგენა. ეხლა როცა ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ არის დაბინძურება ორგანიზმში, აქ გულისხმობთ ეკოლოგიასაც, თუმცა შინაგანი სტრესული ფაქტორები, ფსიქოლოგიური სტრესული ფაქტორები, კვების თავისებურებები, ეკოლოგია, გარესამყაროს განაპირობებს, ეკოგენეტიკა, რომელზეც დღეს ასეთ დიდ ყურადღებას აქცევენ და გამახვილებულია ყურადღება, წარმოადგენს დაავადების ერთ-ერთ სერიოზულ ტრიგერს. ესე იგი, ეს ამ დაავადების არსი თითქმის ყველა დაავადების არსს ბიორეგულაციური მედიცინა უკავშირებს დაბინძურების, ორგანიზმის დაბინძურების პროცესს, რის გამოც უჯრედული ფუნქცია და უჯრედებზე ჩვენი ბიოლოგიური მესენჯერების, ანუ იმ ნივთიერებების მოქმედება, რომელმაც უნდა მოიყვანოს ორგანიზმი რეგულაციაში, დარღვეულია. ჰომოტოქსიკოლოგიური პრეპარატები წარმოადგენენ სპეციალურ პრეპარატებს, რომლის საშუალებითაც ხდება ორგანიზმში, როგორც აი ამ მემბრანების და რეცეპტორების აქტივაცია სპეციალური საშუალებებით, ესე იგი ასევე ხდება დეტოქსიკაცია და ტოქსინების დრენაჟი, რომელიც დაავადების განკურნების ერთ-ერთ სერიოზულ პრეროგატივას წარმოადგენს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აქტივაცია ორგანიზმიდან ამ მეტაბოლური ნარჩენების და მომწამლები ნივთიერებების მიმდინარეობდეს ძალიან ნელა, რბილად, რომ არ მოხდეს ორგანიზმისათვის რაიმე დამაზიანებელი მოქმედება არ შესძლონ ამ პრეპარატებმა. ეხლა რაც შეეხება პრეპარატების შერჩევის კრიტერიუმს, ცნობილია, რომ ეს წამლები გამოიყენება ძალიან მცირე, ასე ვთქვათ, გომეოპათიზირებულ დოზებში, თუმცა ზოგჯერ მას გომეოპათიასთან უფრო ხშირად შეიძლება არ ქონდეს არავითარი კავშირი და ეს შეიძლება იყოს ალოპათიური პრეპარატებიც, მაგრამ მთელი პლუსი ამ მედიცინის ის არის, რომ ის ცდილობს მცირე დოზების საშუალებით მიაღწიოს ეფექტს. რაც შეეხება ენდოკრინული, ნეიროენდოკრინული და იმუნური სისტემის რეგულაციაში მოყვანას, აქ ისეთივე ნივთიერებები და წამლები გამოიყენება, რომლებსაც ორგანიზმი თვითონვე გამოიმუშავებს და აი ეს გამომუშავების დარღვევის პროცესი, ან და ბიოლოგიურად, სპეციალურად იმ რეცეპტორების აღზნება, რომლებზეც მუშაობენ ბიოლოგიური ფერმენტები, ციტოკინები, გორმონები, აი მათი მოყვანა სპეციალურად აქტივაციაში, რომ შესრულდეს ფიზიოლოგიური რეგულაციური მედიცინის მიზანი. ეს მედიცინა უნდა გითხრათ გამოიყენება ევროპასა და ევროპისა და ამერიკის შეერთებული შტატებში საკმაოდ ფართედ და მოსახლეობის ძალიან დიდი პროცენტი სარგებლობს მედიცინის ამ დარგით. ამ დარგით მედიცინის წინსვლას უდიდესი მნიშვნელობა ჰქონდა და მისცა ისეთი უზარმაზარმა გამოკვლევებმა, რომელმაც მედიცინისა და ბიოლოგიის დარგში მიიღეს ნობელის პრემია. აი ეს საფუძვლად დაედო მთელი რიგი ეს კვლევები მედიცინის ამ დარგის განვითარებას. ბატონ თენგის, რას გეტყვით თქვენ ახალს ამ მედიცინას, ამ შემოსვლაზე საქართველოში, როგორ იმკვიდრებს ის თავის ადგილს და რა ურთიერთობა გაქვთ თქვენ ქართველ ექიმებთან ამ თვალსაზრისით? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. უპირველეს ყოვლისა მივესალმები ჩვენ მსმენელებს. მე მინდა ქალბატონ ათილა გითხრათ, რომ როდესაც პირველად ჯერ საერთოდ საინტერესო იყო როგორ დაიწყო ეს მედიცინა საქართველოში. რა თქმა უნდა, მთლიანად ბიორეგულაციული მედიცინა საფუძვლებს იღებს უძველეს ტრადიციული მედიცინები, ქვეყნების მედიცინიდან. მერე, რა თქმა უნდა, როდესაც თანამედროვე მედიცინაში რაღაც პრობლემები ჩნდება, იკვლევენ ასევე ტრადიციულ და ხალხურ მედიცინას, ეძებენ მეცნიერები სხვადასხვა საუკეთესო საშუალებებს ამა თუ იმ დაავადების დანერგვისათვის და დამარცხებისათვის და ამიტომ
თანდათან მივიდნენ ასეთ დასკვნამდე. დღეს შეიძლება ვთქვათ, რომ ეს დიდი მეცნიერება, რასაც მედიცინა ქვია, ორ ნაწილად შეიძლება გავყოთ ჩვენი თვალთახედვით. ეს არის ის მედიცინა, რომელიც დღეს არის კლასიკური მედიცინა გაბატონებულია, ასე ვთქვათ, ნატუროპათიული და ბიორეგულაციული მედიცინა. ძირითადი მედიცინა, კლასიკური მედიცინა შეიძლება უწოდოთ, ეს არის გადარჩენის მედიცინა. იმიტომ რომ აქ შექმნილი პრეპარატები და მეთოდები ემსახურება ძირითადში წვავე პროცესების განკურნებას ან ადამიანის სიკვდილიდან გადარჩენას. ეს იქნება ქირურგიული ჩარევა, ოპერაციული თუ კონსერვატიული урგენტული თერაპიის თვალსაზრისით. რაც შეეხება თანაჩენ მდგომარეობებს, ქრონიკულ პროცესებს, მათ სჭირდება ცოტა სხვანაირი მართვა და სამწუხაროდ კლასიკურ მედიცინას ესეთი მეთოდები ნაკლებად გააჩნია. მით უმეტეს მინდა გავამახვილო ისეთ გამონათქვამზე, რომელიც მე მსმენია ცნობილ მედიკოსებისგან, ის მედიკამენტი რა მედიკამენტია, თუ მას არ გააჩნია გვერდითი ეფექტებიო. ანუ ის წამალი რა წამალიო, თუ ასევე არავნებს რაღაცას, რომელიმე ორგანოს თუ სისტემას. მე მინდა გითხრათ, რომ ამას ბიორეგულაციული მედიცინა უარყოფს, იმიტომ რომ მედიკამენტი უნდა იყოს სწორედ სამკურნალო, ისეთი, რაც შეიძლება რომ ნაკლები ქონდეს გვერდითი ეფექტი. დიახ ბატონ თენგიზ, ამაში მართალი ხართ და ალბათ ქრონიკული დაავადებების მკურნალობის სირთულე, რომელთანაც ქრონიკულად მიმდინარე დაავადებების და ჩვენ კარგად მოგვეხსენება, რომ დაავადების უდიდესი ნაწილი სწორედ ქრონიკულად მიმდინარეობს, ალოპათიური პრეპარატებით, ანუ კლასიკური მედიცინის მიდგომით, კონვენციული მედიცინის დანიშნული პრეპარატების ხანგრძლივი ხმარება თითქმის წარმოუდგენელია და რამოდენიმე მათგანს შეუძლიათ ისეთი გართულება გამოიწვიონ, რომელიც თვითონ არის ბოლოს სიკვდილის მიზეზიც კი. და ამ თვალსაზრისით თქვენი თერაპია ითვლება, რომ ქრონიკული დაავადებების მკურნალობა შესაძლებელია რბილად და თვეების განმავლობაში. თქვენი ალბათ გულისხმობთ ამ ბიორეგულაციულ მედიცინას, ნატუროპათიულ მედიცინას. რა თქმა უნდა, სწორედ მანდეთ არის მიმართული და კიდევ ერთი რამ მინდა თქვენი ყურადღება მივაპყრო, თუ როგორ განიხილავს ბიორეგულაციული მედიცინა თვითონ დაავადებას ტერმინს. თუ თანამედროვე კლასიკური მედიცინის მიერ დაავადება ეს არის, ასე ვთქვათ, რაღაც ბოროტება, რომელსაც უნდა ვებრძოლოთ. რეაქცია, რაღაც გამომწვევი. ბიორეგულაციული მედიცინის კუთხით დაავადება ეს არის ორგანიზმის რეაქცია, მიზანმიმართული რეაქცია, სწორედ აი ამ პათოგენური აგენტების წინააღმდეგ. შესაბამისად, არ შეიძლება ჩვენ ვებრძოლოთ თუ გარკვეულ, რა თქმა უნდა, ფარგლებს არ ცდება ეს მდგომარეობა, ეს იქნება ანთებითი თუ სხვა პროცესი. თუ რაღაც სასიცოცხლო ზღვარს არ მიუახლოვდა, რა თქმა უნდა, ესეთ შემთხვევაში ჩვენ უნდა მართოთ ისეთი საშუალებებით, რომ არ იყოს გვერდითი მოვლენები და არ იყოს გართულებები და მე კიდე შემდეგ ამ გართულებების არ უნდა იყოს მიმართული მედიცინა, რომ ახლა გართულებები აღმოფხვრათ მე კიდე სხვადასხვა. ეს აქვს ყველაზე დიდი პრიორიტეტი ბიორეგულაციული მედიცინას. შესაბამისად, მსოფლმხედველობა სხვანაირად განიხილება ორგანში მიმდინარე პროცესები. ეხლა მასზე გიპასუხებთ თქვენ რომ ბრძანეთ საქართველოში როგორ შემოვიდა. საქართველოს უდიდესი ისტორია აქვს ტრადიციული მედიცინის და ალბათ გასაკვირი არ იქნება მედიას ქვეყანაში რომ რაღაცა იყოს ნატურალური მედიცინა გამოყენებული და დანერგილი. ჩვენ ძალიან დიდი ტრადიციები გვაქვს დღესაც საქართველოს ფარმაცია და საქართველოს მედიცინაში ძალიან ბევრი შემთხვევები გაქვს როგორც ხალხური მკურნალების კუთხით, ასევე თვითონ ფარმაციის, ანუ მედიკამენტების წარმოების კუთხით. სუფთა ფიტოთერაპიული პრეპარატების წარმოება საქართველოში და თანდათან დაიწყეს მცირე დოზების მედიკამენტების წარმოებაც, რომელსაც ასევე ამ ჯგუფს უწოდებენ ჰომეოპათიურ მედიკამენტებს. ძალიან წარმატებულად აწარმოებენ და საკმაოდ კარგი ეფექტებიც აქვს ამ მედიკამენტებს. რაც შეეხება კონკრეტულად ამ ტერმინის შემოსვლას ბიორეგულაციული მედიცინას და ნატუროპათიურ მედიცინას, ჩვენს მიერ 90-იან წლებში ჩამოყალიბდა ნატუროპათთა საერთაშორისო საზოგადოება, რამდენიმე ქვეყნის ვიყავით კოლეგები გაერთიანებული და მის ენთუზიასტები ამ მედიცინის. შემდეგში სხვადასხვა ქვეყნებში, სხვადასხვა კონფერენციებზე დავდივართ და იქ გავეცანით უკვე აი ამ თანამედროვე მიმართულებებს და ერთ-ერთი მიმართულება, რომელსაც თქვენ უკვე ბრძანეთ, ჰომოტოქსიკოლოგია ქვია, გერმანული მეთოდი, გერმანელი ექიმის მიერ დაფუძნებული, ჰანს ჰაინრიხ რეკევეგის მიერ.
1952 წელს მან დაიცვა სადოქტორო დისერტაცია და ასევე წარმოება დაიწყო მედიკამენტების. კომპანია ჰელი იყო ისი დაფუძნებული. ამ კომპანიის მედიკამენტები საქართველოს შემოვიდა 1996 წელს პირველად. 18 წლის მანძილზე კომპანია ნატუროპათი აწარმოებდა დღემდე ოფიციალური დისტრიბუტორი და ამას მე მინდა გითხრათ რომ ვიხსენებ ცოტა ღიმილით მაგონდება ის წლები როდესაც ჩვენ ეს დავიწყეთ იმ პერიოდში საკმაოდ რთული წარმოსადგენელი იყო ჰომეოპათიის და მას მსგავსი პრეპარატების დანერგვა საქართველოს თუმცა მთელ მსოფლიოში უკვე აღიარებული იყო და საკმაოდ სკეპტიკურად ხვდებოდა პრაქტიკულად 90% ექიმების. და ამ წუთში ბატონ თენგის 60 მილიონამდე ადამიანი ხმარობს ამ თქვენ თერაპიის მსგავს პრეპარატებს, ჰომეოპათიას, სწორედ ჰომოტოქსიკოლოგიას და ასე შემდეგ ევროპაში. და აი ეს პერიოდი დაახლოებით 10-15 წელი დაჭირდა რომ ჩვენი ასე ვთქვათ ინერცია, აზროვნების ინერცია გადალახულიყო და მიიღო საქართველოს მოსახლეობასთან მედიცინას თვითონ ეს დარგი აღიარება და დღეისთვის უკვე პრაქტიკულად საქართველოში ალბათ ექიმი არ მოიპოვება, რომელმაც არ იცოდეს ამ დარგის ვთქვათ სიკეთე. რა თქმა უნდა ისტორია არ ჩერდება ჩვენ ამ ჰელის პრეპარატების გარდა მუშაობს კომპანია ნატუროპათი იმაზე რომ მოიძიოს უფრო ახალი და თანამედროვე მედიკამენტები. მე მინდა გითხრათ რომ ძალიან შორს წავიდა ამ თუნდაც ჩვენი ხანმოკლე ისტორიის მანძილზე 20 წელიწადში ეს დარგი. ძალიან დიდი ხანია პრაქტიკულად მე ამ დარგის ანუ ნატუროპათიულ მედიცინას 40 წელზე მეტია რაც ვთქვათ იცნობთ და იმსახურებთ. ცდილობ რაღაც ახალი შევიძინო და ვისწავლო და მოვიძიო საკოცობრიო ისტორიაში. რეკლამა რადიო მედეფემის ეთერში. პირველი სამედიცინო რადიოს ეთერშია გადაცემა ბიორეგულაციური მედიცინა ნათელაბასიშვილთან ერთად. ჩვენ საუბრობთ ბიორეგულაციური მედიცინის ისტორიაზე ბატონ თენგის ტერუნაშვილთან ერთად. ბატონ თენგის ორი სიტყვით ჩვენ შევწყვიტეთ გადაცემა და ხო ვერ გვეტყოდით კომპანია გუნას შესახებ, რომელზეც საერთოდ ძალიან დიდი გამოხმაურებები არის ახლა ევროპის ქვეყნებში და ძალიან წარმატებით იყიდება ეს პრეპარატები. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ დავიწყეთ საუბარი ფიზიოლოგიური რეგულაციული მედიცინაზე, რომელიც არის თანამედროვე ბიორეგულაციული მედიცინის ერთ-ერთი მიმართულება. და თქვენ ახსენეთ კომპანია გუნა. კომპანია გუნა თავისი სამეცნიერო თავის განყოფილებით არის დღეს ლიდერი ბიორეგულაციური მედიცინის პრეპარატების შექმნაში. უნიკალური აი სრული სიტყვით ამ სიტყვის მნიშვნელობით შექმნეს უნიკალური პრეპარატები, რომლებიც პასუხობენ პრაქტიკულად ყველა მოთხოვნებს თანამედროვე მედიცინის. და კომპანია გუნა ეს არის იტალიური კომპანია, რომელიც არის განლაგებული ქალაქ მილანში. შედარებით ახალი კომპანია შეიქმნა 1994 წელს. მან დაიწყო და შეისწავლა პრაქტიკულად ყველა მიმართულება ამ ბიორეგულაციული მედიცინის თელ მსოფლიოში, რაც კი რამე არის ახალი და საუკეთესო და ეს ამის გამოცდილება გაიზიარა მეცნიერულად კვლევები ჩაატარა და შეისწავლა და იმდენად სერიოზული პრეპარატების შექმნა, რომ ძალიან სწრაფად თელ მსოფლიოში იზრდება და მე მინდა გითხრათ, რომ უკვე რამდენიმე წელიწადია ამერიკაშიც არიან შესული. კი, მათ მიიღეს FDA-ის დასკვნა. კი, FDA-ის სერტიფიკატები გააჩნიათ. ყველა დონის სხვადასხვა საუკეთესო როგორც წარმოების, ისე ფარმაცევტული პროდუქტის სერტიფიკატები გააჩნიათ და რაც მთავარია, რა არის საინტერესო ამ პრეპარატებში და გუნაში. პრეპარატები შექმნილია მანამდე ჩვენ საუბრობდით, თქვათ, კომპანია ჰელის პრეპარატებზე, რომლებიც და სხვა მსგავსი კომპლექსურ პრეპარატებს ვინც აწარმოებს, ეს იქნება გერმანიაში, საფრანგეთში თუ სხვაგან. მათ პრეპარატებში შედის მცენარეული, მინერალური და სხვადასხვა ორგანული ქსოვილებიდან შექმნილი კომპონენტები.
რაც შეეხება გუნას, მათ აქვთ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო იმუნოლოგიური ლაბორატორია, სადაც ისინი ამზადებენ იმუნოლოგიურ უჯრედებს, ჰორმონებს და ეს კომპონენტებიც არის აქ მიღებული. ჰორმონებიც არის გამოყენებული და მე მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი კომპანია მსოფლიოში ლიდერი ბაქტერიული და სოკოვანი ლიზატების მწარმოებელი არის ასევე სანომი გერმანიაში მაგალითად, რომელიც აწარმოებენ აი მცირე დოზებით ამ ბაქტერიული სოკოვან ლიზატებს და სხვადასხვა იმუნური სტიმულაციის გზით ახდენენ ორგანიზმის რეგულაციური პროცესების გაუმჯობესებას. და საინტერესოა, რომ გუნამ აი ეს გამოცდილებაც გაიზიარა და მათ პრეპარატებში თუ სადმე არის სიტყვაზე სოკოვანი დაავადებების სამკურნალო ან სხვა მსგავსი დაავადებების ინფექციების სამკურნალოდ მათ ეს კომპონენტებიც აქვს გამოყენებული იგივე სოკოვანი თუ ბაქტერიული ბატონთენგის მე რო გავეცანი ამ ლიტერატურას ნახე რომ გუნას კომპანიაში დღეს რაღაც რამოდენიმე ათასი ადამიანი მუშაობს მაგრამ საინტერესოა რომ იქ არიან თავმოყრილი გერმანელი, რუსი, ინგლისელი, იმუნოლოგები, ფიზიოლოგები, ძალიან დიდი და ფართო ბიოქიმიკოსები. ესე იგი, იქ არის ეხლა ძალიან დიდი ინტელექტუალური პოტენციალი ამ ფირმას და ალბათ სწორედ ამან გადაპირობა რომ FDA მინდა გითხრათ რომ მქონდა ბედნიერება პირადად გამეცნო და დამეგობრებულიყავი გუნას კომპანიის და აი ბიზოლოგიური რეგულაციული მედიცინის ასოციაციის პრეზიდენტთან ბატონ ალესანდრო პისოკაროსთან რომელიც მე გავიცანი 1996 წელს და ეს იყო სოფლიოში შეხვედრა ბიორეგულაციული მედიცინის წარმომადგენლების და მინდა გითხრათ რომ მან დატოვა ძალიან სერიოზული შთაბეჭდილება ჩემზე მოახდინა იმითი რომ მოუწოდებდა ყველას რომ უნდა იყოს თუ რამე კეთდება უნდა იყოს საუკეთესო უნდა იყოს საუკეთესო მეცნიერები ჩართული საუკეთესო წარმოება უნდა იყოს საუკეთესო ლიტერატურა უნდა იყოს გამოცემული საუკეთესო ხარისხის და ასე შემდეგ ყველაფერი საუკეთესო და მან მიაღწია იმას ეს ძალიან დიდი სერიოზული ორგანიზატორია ძალიან ნიჭიერი პიროვნება და მან შექმნა ეს კარგი მიმართულება. მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ ჩვენ ისევ დავბრუნდებით ეთერში. შემეცნებითი, საინტერესო, სასარგებლო. დღეში სამჯერ რუბრიკა რჩევები თქვენი ყოველდღიური ცხოვრებისთვის. მედეფემ 103. მედიცინა მთელ მსოფლიოში გიგანტური ნაბიჯებით მიიწევს წინ, რაც უახლოესი სამედიცინო ტექნოლოგიების განვითარებასაც უწყობს ხელს. ახლა მედიცინაში ისეთი ტექნოლოგიები გვხვდება, ცოტა ხნის წინ ამაზე ვერც კი ვიოცნებებდით. დღეს გაგაცნობთ სასიცოცხლო ფუნქციების შემანარჩუნებელ ხელსაწყოებს. ასეთ მოწყობილობებს, მაგალითად, კარდიოსტიმულატორს მსოფლიოში თითქმის მილიონამდე ადამიანი მოიხმარს. მათი მინუსი ის გახლავთ, რომ მომხმარებლის ვადა დაახლოებით 7 წელია. ამ ვადის ამოწურის შემდეგ ხელსაწყო უნდა შეიცვალოს. ეს არა მარტო რთული, არამედ საკმაოდ ძვირი ქირურგიული ოპერაციაა. უახლოესი მონაცემებით მიჩიგანის შტატის უნივერსიტეტის მეცნიერებმა ერთხელ და სამუდამოდ მოაგვარეს ეს პრობლემა. მათ შექმნეს ახალი კარდიოსტიმულატორი, რომელიც გულის კუნთის შეკუმშვის ხარჯზე მუშაობს. ექსპერიმენტებისა და საცდელი ტესტების შემდეგ დოქტორმა ამინ კარამიმ განაცხადა, რომ ყველა მოწყობილობამ დადებითი შედეგი აჩვენა. მისივე თქმით, ახალი კარდიოსტიმულატორის გამოცდის მომდევნო ეტაპი აპარატის ცოცხალი ადამიანის გულში ჩანერგვა იქნება. თუ ტექნოლოგიამ გაამართლა და ამ შემთხვევაშიც დადებითი შედეგი აჩვენა, ეს არა მარტო მედიცინაში, არამედ მრეწველობაშიც რევოლუციურ გადატრიალებას მოახდენს. ეს მექანიზმი იმდენად მგრძნობიარეა, რომ ელექტროენერგიას პულსის ნებისმიერი სიხშირის დროს გამოიმუშავებს. რუბრიკა თქვენთვის მოამზადა ანანო მამულაშვილმა. შემეცნებითი, საინტერესო, სასარგებლო. დღეში სამჯერ რუბრიკა რჩევები თქვენი ყოველდღიური ცხოვრებისთვის. მედეფემ 103.
პირველი სამედიცინო რადიოს ეთერშია გადაცემა ბიორეგულაციური მედიცინა ნათელებას შულთან ერთად. ჩვენ საუბრობთ ბიორეგულაციური მედიცინის ისტორიაზე ბატონ თენგის ტერუნაშულთან ერთად. ეხლა ბატონ თენგის რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი და მე ამას საკითხი შევისწავლე სპეციალურად გადაცემისათვის, რომ 50 წლის წინ გერმანელმა ექიმმა ჰაინრიხ რეკევეგმა პირველად წარმოადგინა ჰომოტოქსიკოლოგიის თეორია. დიახ. და შემდგომში უკვე მომდევნო ნახევარი საუკუნის განმავლობაში აღმოჩენილი და აღწერილი იყო ისეთი ფაქტები, რომელმაც სამეცნიერო საფუძველი ჩაუყარა ამ მედიცინას. 70-იან წლებში აგრეთვე მოხდა ამასთან ერთად დაიწყო ალფრედ პიშინგერის შრომები, რომელიც ძირითადად უდიდეს ყურადღებას აქცევდა საყრდენ სისტემას, სუბსტანციას, ანუ შემართ ქსოვილს და მათ შორის უჯრედთა შუა სივრცეს. შემდგომში უკვე უჯრედთა სივრცის დეტალური შესწავლა მოხდა მიკროსკოპით, ციტოლოგიური, ჰისტოლოგიური, არქიტექტონული თვალსაზრისით და დაადასტურეს, რომ ჰემოტოქსიკოლოგიის ყველა ჰიპოთეზა, რომელიც წამოაყენა ჰაინრიხ რეკევეგმა, იყო სწორი. ანუ დადასტურდა ეს კვლევებით და ცდებით. ესე იგი, ფუნდამენტალურმა კვლევებმა ნათელყო. საინტერესო ისე, რომ ბატონ ჰაინრიხ რეკევეგმა შეიმუშავა ცხრილი დაავადების განვითარების 6-ფაზიანი ცხრილი და ამ დაავადების ცხრილში მოყვანილი არის სხვადასხვა დონეებზე მიმდინარეობს დაავადება. ეს არის ესე იგი, დაბინძურების თვალსაზრისით ბატონ თენგის თქვენ გინდათ ვთქვათ? კი, რა თქმა უნდა. დაბინძურების თვალსაზრისით ეს 6 იმ პერიოდში რეკევეგი თვლიდა, რომ ნებისმიერი დაავადება წარმოიქმნება ორგანიზმის დაბინძურების გამო, ანუ ტოქსინები წარმოქმნიან ამა თუ იმ დაავადებას და პირველი ფაზა, პირველი დონე ეს არის ჰუმორულ დონეზე მიმდინარე პროცესები, მერე მიდის უჯრედს შორის სივრცე და როდესაც უკვე უჯრედი ზიანდება უჯრედულ დონეზე. აი სწორედ პიშინგერმა ძირითად ტერიტორია ძირითად სფეროთ ჩათვალა, ეს არის მატრიქსი უჯრედს შორის სივრცე, სადაც მიმდინარეობს ყველა ეს დაავადება. და დღეისთვისაც მთელი ბიორეგულაციული მედიცინა ეყრდნობა ამ შეხედულებას. კი, შეხედულებას, რომ მატრიქსი არის ერთ-ერთი ძირითადი საიდანაც იწყება დაავადება. ესე იგი, მე როგორც გავერკვიე, პირველი 3 ფაზა დაბინძურების ეს თითქოს ყველა დაავადებისათვის არის ერთი და იგივე და მხოლოდ ეს განსხვავ დაავადებების წარმოშობა ხდება მე-3 ფაზიდან. და აქ უკვე მნიშვნელობა აქვს რა გენეტიკა აქვს, რომელია სუსტი წერტილი პაციენტისათვის, როგორია მისი გენეტიკური განწყობა და ასე შემდეგ. და აი მინდა გითხრათ, რომ შეგეკითხოთ, რომ რამდენად განახლებადია ეს მატრიქსის სტრუქტურა, თუმცა აი ცდებების თვალსაზრისით მე ვნახე, რომ ციტოკინების ინდუცირებული მეტალოპროტეაზებით, ფიბრობლასტები და ასე შემდეგ, რომ ეს მატრიქსის გასუფთავება წარმოადგენს ბიორეგულაციური მედიცინის აი პირდაპირ ბაზისს, ხო? საერთოდ ბიორეგულაციული მედიცინაში ორგანიზმის გასუფთავება დეტოქსიკაცია დრენაჟს ენიჭება ძალიან დიდი როლი და ჰომეოსტაზის აღდგენას. უცხო ნივთიერებების გამოდევნა ხდება ალბათ, არა? კი, საერთოდ მატრიქსში ილექება როგორც შიდა მეტაბოლიზმით ნარჩენი პროდუქტები, ისე გარედან მოხვედრილი პროდუქტები. სხვადასხვა ნივთიერებები და ამიტომ უნდა იყოს გასუფთავებული. მატრიქსი როცა სუფთა, სწორედ მაშინ არის ორგანიზმის ჯამთელი. რადიო მედეფემის სარეკლამო სამსახური 595 04 103. პირველი სამედიცინო რადიოს ეთერშია გადაცემა ბიორეგულაციური მედიცინა ნათელებას შულთან ერთად. ჩვენ საუბრობთ ბიორეგულაციური მედიცინის ისტორიაზე ბატონ თენგის ტერუნაშულთან ერთად. ბატონ თენგის,
გასაგებია ბიორეგულაციური მედიცინის თვალსაზრისით, რასაც თქვენ გულისხმობთ, მაგრამ მე მაინტერესებს ბიორეგულაციური მედიცინის გარდა, აი თქვენ ახსენეთ სანოთერაპია, გერმანული ალტერნატიული მედიცინის ერთ-ერთი მიმართულებაა კიდევ აი ეს საინტერესო დიდი მიკრობიოლოგის ენდერლაინის შრომებზე დაყრდნობილი მედიცინა. რას გვეტყვით თქვენ ამაზე და საერთოდ სხვა მეთოდებზეც ალტერნატიული მედიცინის თვალსაზრისით? დასაწყისში ჩვენ ვბრძანეთ, რომ ბიორეგულაციული მედიცინა აღიარებს ყველა იმ მეთოდებს, რომლებიც მიმართულია ორგანიზმში მიმდინარე საციცოცხლო პროცესების რეგულაციაზე. ორგანიზმის გასუფთავება შეიძლება იყოს ასევე იმუნური სისტემის მოდულაცია, ეს იქნება სტიმულაცია თუ შეფერხება. ამას ემსახურება ძალიან ბევრი სხვადასხვა მეთოდი და სხვადასხვა საშუალებები. ყოველ შემთხვევაში საინტერესოა აი ეს თეორია, რომელიც თქვენ ჩამოაყალიბეთ, ახსენეთ, სანოთერაპია, რომელიც ახლა საკმაოდ ესეთი წარმატებით გამოიყურება რუსეთში, გერმანიაში, გამოყენებულია საფრანგეთში. რა შეიძლება ამ თერაპიაზე გითხრათ? გასული საუკუნის დასაწყისში ცხოვრობდა ესეთი პროფესორი გიუნტერ ენდერლაინი, რომელიც 97 წლის ასაკში გარდაიცვალა, მაგრამ მანამდე 60 წლის მანძილზე ის მიკროსკოპში აკვირდებოდა სხვადასხვა ორგანიზმებს. და მან ძალიან საინტერესო მიგნება აღმოაჩინა, რომ ჩვენ ორგანიზმში არსებობს მიკროორგანიზმები, რომლებსაც ენდობიონტები უწოდა და ეს ენდობიონტები სხვადასხვა გარემო პირობებში სხვადასხვა შეიძლება მიიღონ ტრანსფორმაცია და შეიძლება სხვადასხვა სახეობად გადაიქცნენ. ეს საინტერესო მიმართულება არის იმითი, რომ როდესაც ენდობიონტები დაბალ დონეზეა განვითარებული, ანუ ჩვენთვის სიმბიოზში არის ორგანიზმთან ერთად და მათი ნარჩენი პროდუქტები ორგანიზმისთვის სასარგებლოა, თუ ცხოვრების წესის, სტრესის, ან სხვა მიზეზების გამო ორგანიზმში შეიცვლება შიდა გარემო, ისინი გადადიან და განვითარდებიან ბაქტერიები, განვითარდებიან სოკოები. დღეს მე მინდა გითხრათ, რომ სოციალურ ქსელებში ძალიან აქტიურად არის მიმართული და გაპიარებული, რომ ონკოლოგიური დაავადება არის გამოწვეული სოკოებით. ეს ერთ-ერთი იტალიელი მეცნიერია, ექიმია, რომელიც ამას მკურნალობს. და გატუტიანებას ანიჭებენ ძალიან დიდ მნიშვნელობას. სწორედ ენდერლაინმა თავის დროზე ეს ახსენა, რომ შესაბამისი გარემო ქმნის ამა თუ იმ პათოლოგიურ აგენტებს და თუ არ იქნება შინაგანი გარემო დაცული და იქნება სტაბილური, შეიძლება იყოს განვითარებული ესე თუ ის დაავადება, მათ შორის ონკოლოგიური დაავადება. ასევე მინდა გითხრათ, რომ ონკოლოგიურ დაავადებებში და საერთოდ ონკოლოგიაში, ასევე თანამედროვე ბიორეგულაციული მედიცინაში გამოიყენება ერთ-ერთი ძირითადი პრეპარატი არის, რომელიც დამზადებულია ფითრიდან. ფითრი ეს არის პარაზიტი მცენარე, რომელიც იზრდება ხეებზე, სხვადასხვა ხეზე მიღებული ფითრი სხვადასხვა ორგანოების ონკოლოგიას, ასე ვთქვათ, აი ესე იგი რამოდენიმე ტიპის პრეპარატია შემუშავებული. აქ მკურნალობაზე, სრულ განკურნებაზე ალბათ ძნელია ლაპარაკი, თუმცა საკმაოდ კარგი ისინი აქვთ მიღებული გააჩნია, რომლის სტადიაში დაავადების შეიძლება გამოიყენოს, დასაწყის სტადიებში შეიძლება სრულ განკურნებაზე საუბარი, ხოლო ბოლო სტადიებში ლაპარაკი არის მხოლოდ სიცოცხლის ხარისხის გაუმჯობესებაზე. სწორედ ამას ყველაფერს ემსახურება ის, რაზე ჩვენ აქამდე ვილაპარაკეთ. ორგანიზმი უნდა იყოს გასუფთავებული, ამიტომ არის, როდესაც ექიმები მოუწოდებენ მოსახლეობას და თავის პაციენტებს, რომ დაანებონ თავის სიგარეტს, სწორი კვება იყოს, რაციონალური კვება გამოყენებული, სწორი ცხოვრების რეჟიმი, რა თქმა უნდა, ზომიერი ფიზიკური აქტივობა და ძილ-ღვიძლის რეჟიმი. თუ დღეღამური რეჟიმი არის დარღვეული, რაც ჩვენ ხშირად დღევანდელ ახალგაზრდებში ხედავთ, რომ ღამე კომპიუტერებთან ზიან, დღისით გვიან იღვიძებენ და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი ცხოვრების წესი აისახება საბოლოო ჯამში ჩვენ ჯანმრთელობაზე და იცვლება ჩვენი შინაგანი გარემო. სწორედ ასევე შეიძლება ძლიერმა სტრესმა გამოიწვიოს იმუნური სხვადასხვა რეაქციები
და შესაბამისად შეცვალოს შინაგანი გარემო და დააბინძუროს ორგანიზმი. ბატონ თენგიზ, აი თქვენ ახსენეთ ეს იზოპათიური სანუთერაპია და მე როდესაც გავეცანი უამრავი სტატია წავიკითხე და ძალიან დიდი მეცნიერებიც და პრაქტიკოსები, ექიმები წერენ, რომ ჩვენ შეიძლებაო დაგვებადოს რაიმე კითხვა თვით თეორიის მიმართ და აკადემიური ბიოლოგიის თვალთახედვით შეიძლება გიუნტერ რენდერლაინის თეორია მაშინვე ვერ მივიღოთო, ეს მისი პლეომორფისტული თეორია, მაგრამო პრაქტიკაში იზოპათიური მედიკამენტების ძალიან კარგი, ხანდახან წარმოუდგენლად მაღალი შედეგი ვაფიქრებინებს, რომ რენდერლაინმაო რამდენიმე ათეული წლით გაუსწროდი ჩვენს დროის მეცნიერებასო. ეს ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ როდესაც ენდერლაინის პირველად გამოსული შრომები არ იქნა მაშინვე გაზიარებული, მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ 2011 წელს ლიზატების გამოყენების სისწორე, სწორედ ის, რაც წარმოადგენს სანუთერაპია, რაზეც არის დამყარებული, შტეინმანმა მიიღო შრომაში ნობელის პრემია. ესე იგი 2011 წელს ნობელის პრემია გაიცა იმაში, რაც 35 წელს არ იქნა მიღებული საზოგადოების მიერ ენდერლაინის შრომების თვალსაზრისით. და ამ პრემიის მეორე ნახევარი გადაეცა ჯგუფს, რომელმაც გააკეთა შრომა თანდაყოლილი იმუნიტეტის აქტივაცია. აი აქ იყო ლიზატებზე და იმათ იმუნიტეტის აქტივაცია სწორედ ამ ლიზატებით დაადასტურეს. ხოლო ენდერლაინის აღმოჩენიდან 42 წლის შემდეგ აი პოლიმორფიზმი, რაც თქვენ ბრძანეთ, რომ იცვლება ეს და ჩვენ გვაქვს ენდობიონტები, დღეისათვის არავინ არ თვლის იმას საეჭვოდ, რომ ჩვენ დაახლოებით 2.5 კილოგრამამდე მიკრობებს ვატარებთ ჩვენს სხეულში, რომ ეს ენდობიონტები არიან და რომ ისინი წარმოადგენენ ყოველ შემთხვევაში რაღაც როლს ამ დაავადებების განვითარებაში და სწორედ ამ წამლების სიკეთემ გვაჩვენა, რომ ეს ზუსტად ასეა. და ენდერლაინის აღმოჩენიდან 42 წლის შემდეგ სწორედ პოლიმორფიზმული და უჯრედული ბირთვების შეკავშირების გზით ბაქტერიების სქესობრივი გამრავლებისათვის ნობელის პრემია მიეცა 1958 წელს ჯოშუა ლედერბერგს. ესე იგი, ეს დადასტურდა თუ არა მომავალმა შრომებმა აბსოლუტურად დაადასტურა ენდერლაინის სისწორე და გზა გაუხსნა ალბათ სანუთერაპიას ამ თვალსაზრისით, მის გამოყენებას. ძალიან საინტერესოა ეგეთი მსგავსი შედეგები ისტორია იცის მხატვრობაში და სხვა დარგებში, როდესაც ავტორი წინუსწრებს თავის დროს თავისი შემოქმედებითი შედეგებით და ამ შემთხვევაში პრაქტიკულად ის, რაც დღეს ბიორეგულაციული მედიცინაში ხდება, ეს არის უნიკალური მეთოდები და უნიკალური საშუალებები, რომლებიც არის შეჯამებული მრავალი ათასწლეულების ისტორია და ეს უკვე ეფუძნება იმ მეცნიერულ შრომებზე, რომლებიც იყო, აი თქვენ ბრძანეთ ნობელის პრემიები მიღებული თუ სხვადასხვა. ბატონ თენგიზ, თქვენ ახსენეთ ჰელიქსორი და ფიტრი, ახლა მე არ ვიცოდი რომ ჰელიქსორი ეს, მაგრამ მე ის ვიცი რომ როდესაც 10-12 წლის წინ მე დედისათვის შემომთავაზეს ფიტრზე გაკეთებული გერმანული პრეპარატები და მინდა გითხრათ რომ ჰელიქსორთან დაკავშირებით გამოხმაურება იყო ჟურნალში, გერმანულ ჟურნალში, სადაც სწორედ პრეპარატის დადებით ეფექტზე იყო ლაპარაკი განსაკუთრებით ასაკოვან ჯგუფში, სადაც ისინი ქიმიოთერაპიაზე უარს აცხადებენ. კი, ეს არამარტო ასაკში გადაადგილებულ პირებში ქიმიოთერაპიაზე უარს აცხადებენ და ჰელიქსორს ხმარობენ. პრაქტიკულად, რა თქმა უნდა, ამ მცენარეული პრეპარატებს ხმარობენ მთელ მსოფლიოში. კი ბატონო. იმიტომ რომ ასაკოვან პაციენტებში ძალიან უკვე დასუსტებულია იმუნური სისტემა, ორგანიზმი ძალიან დასუსტებულია და ამიტომ არ შეიძლება ქიმიოთერაპიის ჩატარება. ამიტომ რომ ახალგაზრდებში შეიძლება და ამას ატარებენ საკმაოდ აქტიურად და ეს მაგრამ ჰელიქსორზე მე წავიკითხე ბატონო თემის სახსრებზე. კი, ეს საკმაოდ კეთილთვისებიან სიმსივნეებზე პრეპარატები, ჰელიქსორი იქნება თუ სხვა ფიტრის პრეპარატები. კი. ამიტომ მე მინდა კიდევ ერთხელ თქვა და აღვნიშნო, ბიორეგულაციული მედიცინა არის მოწოდებული არეგულიროს ქრონიკული პროცესები.
არ არის არავითარ შემთხვევაში პრეტენზია მწვავე დაავადებების მკურნალობაში. ბატონო თენგის დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ეს ძალიან საინტერესოა როგორც ექიმებისათვის, ისე მსმენელებისათვის. გითხადეთ ძალიან დიდ მადლობას. ჩვენ კი დღეისათვის სულ ეს არის პირველი სამედიცინო რადიოს ეთერში იყო გადაცემა ბიორეგულაციური მედიცინა ნათელა ბასაშვილთან ერთად. მე ერთი კვირით გემშვიდობებით. შეხვდებით მოვალ სამშაბათს 17 საათზე. ტალღაზე 103.